მე ვარ გენადი ბულქვაძე, 12 წლის. ვსწავლობ ბათუმის მე-11 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთის თამაში. უკვე ორი წელია ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. მყავს ორი მწვრთნელი, გიორგი მასწავლებელი და ბაჩი მასწავლებელი. უფრო მხიარულია გიორგი მასწავლებელი. ბაჩი მასწავლებელი არის სერიოზული და მომთხოვნი. ის ორივე კარგი მწვრთნელია და ყველას გვიყვარს. მე ვთამაშობ ცენტრ ფორვარდის პოზიციაზე. გუნდს უჭირდება ზოგჯერ ვთამაშობ ნახევარდაცვაში. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობა არის გოლების გატანა. ჩემ კარიერაში მაქვს გატანილი ასამდენ გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. დაინიშნა ჯარიმა და კედელზე ხომ მდგება თავისთავად და ურტყამ და გოლი გავიტანე ცხრიანში. მე კარეც ცოტა იქეთ ხომ დგას რა და კედელი არასწორად იდგა, აქეთ იდგა და აქეთ ხომ უნდა იდგეს და მე ცხრიანის პოზიციაზე ის დასარტყმელი უნდა მქონოდა და დავარტყი და გავიტანე. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისება მატაობა. გამოსასწორებელი მაქვს თავის თამაში. 8 წლის ვიყავი, როცა გადავწყვიტე ფეხბურთელობა. იქამდე მინდოდა გამოსულიყავი მოცეკვა. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასეც წარმომიდგენია. თამაშს დავიწყებ დინამოდან, მერე გადავალ რეალში, მერე ინტერში, მერე პსჟ-ში. მე ვაპირებ ფეხბურთი ვითამაშო 45 წლამდე. კარიერის დასრულების მერე გავხდები ბიზნესმენი. ჩემი ბიზნესის სფერო იქნება ავტომობილები. მიყვარს მანქანები, დარწმუნებული ვარ, რომ მე მეყოლება ძალიან კარგი მანქანა. 21 წლის რომ გავხდები, ვიყიდი შავ BMW-ს. მიყვარს ძალიან ჩემი სკოლა, იმიტომ რომ მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე მხიარული არის დიმა აბლოთია. ყველაზე ჭკვიანია ალექსი შაინიძე. მე ვარ ყველაზე კეთილი და სიმპათიური. ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს. ჩემი მოსაწონი გოგო ჯერ არ შემხვედრია. ცოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 28 წლის. მეყოლება ერთი შვილი, რომელსაც დავარქვევ ნიკას. დარწმუნებული ვარ, რომ ისიც ჩემსავით ფეხბურთელი გახდება. ჩემ ცოლს დავარქვევ ქეთის. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია შორენა დიასამიძე. იმიტომ რომ მხიარულია, მეგობრულია, ლამაზია და საყვარელია. ახლა მინდა ვიყო 18 წლის და გამომიძახო ნაკრებში. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 7 ნომრით. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა და ჩემი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 16 წლის და ქვია საბა. ის არის მხიარული, მეგობრული და ნიჭიერი. ჩემი აზრით საბა რომ გაიზრდება გამოვა კალათბურთელი. მამიკო არის მხიარული, მშრომელი და მეგობრული. დედიკო არის ზრუნველი, ლამაზი და საყვარელი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული სუფი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ხინკალს. მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმი არის ჰარი პოტერი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავხდებოდი მილიონერი. ბევრი ფული რომ მექნება, ვიყიდი პსჟ-ს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი იტალიაში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, რომელ სუპერგმირს გავალ? ჩემი აზრით მე ვგავარ ბეტმენს. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ლეკვი. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში და დედიკოს ჩახოტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.